Ეს ამგრევე ზომის ვენტის პრეზიდენტის რწმუნებული სამხარეო ადმინისტრაციის საკონფერენციო დარბაზში ტრენინგ სემინარი ჩატარდა, რომელსაც ორგანიზება შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური და საგანგებო ღონისძიებების საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტმა გაუწია. Seminars ესწრებოდნენ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების, სახანძრო სამაშველო სამსახურების უფროსებისა და შეტყობინებების მიმღები პირები. Ერთდღიანი სწავლება მიზნად ისახავდა საგანგებო სიტუაციებისა და გადაუდებელი დახმარებების შემთხვევების შესახებ შეტყობინებების მიღების და მათზე რეაგირების გაუმჯობესებას. Შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის მიერ ორგანიზებული იქნა სამეგრელოს ზემოს ვანეთში ადგილობრივი თვითმმართველობის სახანძრო სამაშველო სამსახურის უფროსების და მეელსმენების გადამზადების ერთდღიანი კურსები. Ეს კურსი არის იმისთვის, რომ დროულად მოხდეს რეაგირება ასტორმიტიდან შემოსული შეტყობინების მიზნით. Შეხვედრაზე განხილული იქნა ყველა ის პრობლემა, რომელიც სამგრელოს ზემო სვანეთის მუნიციპალიტეტებში სამაშველო სამსახურს აწუხებს. მარტვილის რაიონის სახანძრო სამაშველო სამსახურის უფროსმა აღნიშნა, რომ აუცილებელია სამაშველო სამსახურის უზრუნველყოფა ყველა საჭირო ინვენტარით. Როგორც აქ დღეს ითქვა, სწორი ინფორმაციის მიღება ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ვიცოდეთ ზუსტად რა გზით, რა მოკლეგზით და დროულად მივიდეთ, რათა ეფექტი გონდეს ჩვენს მისვლას, რა თქმა უნდა. Ამისათვის საჭიროა მეელსმენები, მეელსმენებს ეს გარკვეულ ხარჯებთან არის დაკავშირებული, მაგათ უნდათ ოთახი, მაგათ უნდათ მოწყობილობა და რა თქმა უნდა შემდეგ კურსები და დაარჩენი პრობლემა არ არის. Როგორც უგდიდი საგანგებო სიტუაციების სამსახურის უფროსმა თამას უბილავამ განმარტა, სუგდიდში როგორც ტექნიკური, ასევე კავშირგაბმულობის თვალსაზრისით არავითარი პრობლემა არ არსებობს. თუმცა მისი თქმით აუცილებელია სხვა რაიონებში არსებული პრობლემების დროულად გადაჭრა. Ტარდება ერთდღიანი ტრენინგი, ეს არის დაკავშირებული კავშირგაბმულობასთან. 112 არის ასეთი სამსახური შინაგან საქმეთა სამინისტროში და ჩვენ ვქონდა რამოდენიმე კრიტიკული შენიშვნები ამ საკითხებთან დაკავშირებით. Მინდა გითხრათ, რომ ზუგდიდში ამ კუთხით ყველაფერი რიგზეა, კავშირგაბმულობის სისტემა გამართულად მუშაობს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენს რეგიონში, რაიონებში ეს პრობლემა არის ძალიან არსებითი და ამის აღმოფხვრა არის ძალიან საჭირო. Ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების სახანძრო სამაშველო სამსახურის თანამშრომლებისთვის სემინარი ერთდღიანი სწავლების კურსს მოიცავდა.